განათლების და მეცნიერების მინისტრი გიორგი ამილახვარი უპასუხებს ახლა ჩვენს კითხვებს. მოგესალმება, ნონ გიორგი, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Დღეს გახდათ ცნობილი, რომ მასწავლებელთა პრაქტიკული შეფასების ინსტრუმენტთან დაკავშირებით კონკრეტული გადაწყვეტილებები მიიღეთ. Ანუ ეს საუბარი ერთგვარ პორტფოლიოზე, რომელიც უნდა იყოს წარმოდგენილი პედაგოგთა მხრიდან. Აი, რომ გითხრათ პირველ რიგში საზოგადოებისთვის გასაგები რომ იყოს საერთოდ ეს პორტფოლიოს პრინციპი რას გულისხმობს. Madloba Thea, მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. Დიახ, დღეს მე ვიღეთ, ვფიქრობ, ძალიან სწორი და მასწავლებლების ინტერესებზე მორგებული გადაწყვეტილება. Მე პირველივე დღიდან დავპირდი მასწავლებლებს, რომ მათთან ვიქნებოდი აქტიურ კომუნიკაციაში და ასეც დავიწყე, მქონდა რამოდენიმე შეხვედრა სხვადასხვა ჯგუფებთან, მასწავლებლების სხვადასხვა ჯგუფების წარმომადგენლებთან. Და თუ ვინმე იქნება ამ ქვეყანაში მათი უფლებების დამცველი და ინტერესების გამტარებელი, პირველი ეს გახლავართ მე. Შესაბამისად, გამოიკვეთა რიგი საკითხები მათთან შეხვედრების დროს და ისედაც უნდა ვთქვათ, რომ ობიექტურად დაგროვდა გარკვეული საკითხები, პრობლემები მათ ეგრეთ წოდებულ კარიერული სქემის განვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც სწრაფ გადაწყვეტილებებს საჭიროებს, ვინაიდან პროცესს პირიქით მივეხმაროთ. Და სწორედ აი ასეთი საკითხების გამოკვეთის შედეგად ჩვენ დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ის პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს და გულისხმობს რას, რომ ერთის ხრივ მასწავლებლებმა ჩააბარეს უკვე გამოცდები და დარჩა პრაქტიკული კომპონენტი. Ანუ ჩვენ რომ მხოლოდ გამოცდით ვერ მოხდება ბუნებრივია მასწავლებლის შეფასება, ჩვენ ასევე უნდა დავინახოთ მისი პრაქტიკული კომპონენტი, თუ როგორ ახორციელებს იგი სასწავლო პროცესს, როგორ არის ჩართული ბავშვებთან ურთიერთობაში, სასკოლო განვითარებაში, თავის კოლეგებთან ურთიერთობაში და სწორედ აი ეს არის ის მეორე პრაქტიკული კომპონენტი, რომელსაც ეგრეთ წოდებული პორტფოლიო, რომლის დადასტურების შემთხვევაშიც უკვე მასწავლებლებს შესაბამისი სტატუსის ამაღლება ხდება და რა თქმა უნდა შესაბამისი ანაზღაურების დანამატის განსაზღვრაც. Და სწორედ აი ამ პროცესის ირგვლივ იყო გარკვეული საკითხები დაგროვებული, იგივე პორტფოლიოს ვადებთან დაკავშირებით, იგივე პორტფოლიოსთვის სხვადასხვა დამატებითი მტკიცებულებების წარმოდგენასთან დაკავშირებით, რომლებიც რიგ შემთხვევაში მასწავლებლებისთვის იყო საკმაოდ რთული და ვერ ახერხებდნენ ამის გაკეთებას კომისიასთან დაკავშირებით და მხარდამჭერ ღონისძიებებთან დაკავშირებით. Და ჩვენ ყისიერად მივიღეთ ჩვენი სამუშაო ჯგუფის ფორმატში, რომელიც სულ ერთი კვირის წინ შევქმენი, რომ პორტფოლიოს წარდგენის ვადები, რომელიც განსაზღვრული იყო 1 მაისამდე, გადავწიეთ კიდევ ერთი თვით და განსაზღვრეთ 1 ივნისამდე, ვინაიდან მასწავლებლებმა შვიდად წყნარად გააგრძელონ მუშაობა აღნიშნულ საკითხზე. Და ეს არის სწორედ ის გონივრული ვადა, სადაც ისინი უპრობლემოდ შეძლებენ თავიანთი ეგრეთ წოდებული პრაქტიკული საქმიანობის დამამტკიცებელი სხვადასხვა მტკიცებულების წარმოდგენას კომისიისთვის, რომ განსაზღვროთ მათი ასე ვთქვათ კვალიფიკაციის ხარისხი. ბატონ გიორგი, აი მოთხოვნის სახით, ანუ შეიძლება ითქვას უფრო სწორად ამ თემაზე, როცა იყო მსჯელობა, იყო ორი ვარიანტი: ერთი გადადების მოთხოვნა და მეორე საერთოდ გაუქმება. მაგრამ სამინისტრომ და თქვენ პირადად მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ გადავადება მოხდეს და არა გაუქმება. აი რატომ აირჩიეთ ეს? ანუ მე მინდა აგვიხსნათ, რატომ არის ეს პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ეს კომპონენტი დარჩეს მასწავლებელთა შეფასებისთვის? Madloba am dazustebistvis, martlas mishnolovania rom es sazogadobas auxsnat. Nakhet tavad ganmavitarebeli protsesi shedgeba ori ramizdan, khom es ari ertis gamostis chabareba da meore mkholod gamostit, anu gamostis teoriuli shefasebit bunebrivia sheuzlebelia davadginot asotvkat masstavleblis praktikuli komponenti, anu is tsotskhali protsesi, romelits saklaso otakhshi bavshebtan khortsieldeba. Amitom am komponentis gaukmebit bunebrivia ertis ხრი მე ვფიქრობ ჩვენ სხვა დანარჩენ მასწავლებლებს, ვისაც უკვე პორტფოლიო შემოტანილი ქონდა ამ ვადაში, ან სხვადასხვა ასე ვთქვათ გზით უკვე ქონდათ ეს პროცესი გავლი, ერთის ხრივ იქნებოდა უსამართლო გადაწყვეტილება. Და მეორეს მხრივ ამის გაუქმებით პრაქტიკულად ჩვენ ვარღვევდით მთლიან იმ ციკლს, რომელიც რამოდენიმე წელია მათი ჩართულობით, მათთან შეთანხმებით მიმდინარეობს საქართველოში და ინერგება ეს ეგრეთ წოდებული სქემა. ამიტომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია თან არ დაგვავიწყდეს პირველად გადის სისტემა ამ ციკლს. Და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთის ხრივ გავამართლებთ
აქტიუოთ და მორგებული გავხადოთ ეს პროცესები მასწავლებლებზე და მე ჩამოთვლი ახარა გავაკეთეთ ახლა მაგრამ მეორეს მხრივ მნიშვნელოვანი არის ის რომ დავაკვირდეთ ამ პროცესს პირველად ასე ვთქვათ გადის და ამ დაკვირვების შედეგად და პარალელურად მე არ წვიტავ და ჩვენ არ წვიტავთ შეხვედრებს მასწავლებლებთან და მათგან უკუკავშირის შედეგად უკვე მივიღებთ შემდგომ გადაწყვეტილებებს პროცესის კიდევ უფრო დახვეწის და გაჯანსაღების კუთხით და გამარტივებაზეც იყოს საუბარი. Კარგი, დაასრულე და შემდეგ გამარტივებაც. ხო, აი რას გულისხმობს ეს გამარტივება? Რა სირთულეები იყო აქამდე რაც არსებობს, რადგანაც თქვენ ამბობთ რომ პროცესი ეხლა გადის ზოგადად ეს სისტემა. Აი რა სირთულეები დაინახეთ თქვენც და პედაგოგებმაც და რა მიმართულებით მოხდება გამარტივება? Თითოეული გადაწყვეტილება, რომელიც დღეს მივიღეთ და ეს არის 4 საკითხი, გამომდინარეობს მათთან შეხვედრებიდან, მათი ინტერესებიდან, თავად დასვეს მასწავლებელთა უმრავლესობამ ეს საკითხები. ერთი ვადის გადავადება მოგახსენეთ, მეორე ეს არის თავად მტკიცებულებების, ანუ პორტფოლიოს შევსების და წარმოდგენის ეგრეთ წოდებული მტკიცებულებების გამარტივების ფორმები, ვინაიდან ჩვენ აღარ ვთხოვთ მაგალითად მასწავლებლებს ეგრეთ წოდებული რეფლექსიის წერილობით წარმოდგენის დადასტურებას, სხვადასხვა ინდიკატორების წერილობით დადასტურებას, მხოლოდ ვთხოვთ იმას, რომ იმ ძირითად კომპონენტებში ნებისმიერი მათთვის სასურველი მტკიცებულება წერილობითი ფორმით შექმნან, წარუდგინონ შემფასებელ ჯგუფს და მხოლოდ აი ამის შემდეგ უკვე შემფასებელი ჯგუფი შეისწავლის ამ დოკუმენტაციებს, გაესაუბრება თავად სასკოლო საზოგადოებას, იგივე მასწავლებლებს, იგივე მშობლებს, შემდგომ უკვე ხდება გასაუბრება თავად აპლიკანტთან, ანუ მასწავლებელთან და აი ამ პროცესში ის შედეგად მასწავლებელს აქვს სრული შესაძლებლობა, რომ ასე ვთქვათ, პრეზენტაციით, თავისი ასე ვთქვათ, განვლილი გამოცდილებით, შემადგენლობას, შემფასებელ შემადგენლობას წარუდგინოს ის სრული პროცესი, რომელსაც მასწავლებლები ისედაც ყოველდღურად აკეთებენ. ეს პორტფოლიო საზოგადოების გასაგონად მინდა აქვს და არის ის, რომ მასწავლებლები რასაც ყოველდღე აკეთებენ, ამის დადასტურება და ჩვენ პირიქით, აი ეს მტკიცებულებები, წერილობითი მტკიცებულებები სხვადასხვა ინდიკატორების დამტკიცება გავოუქმეთ, ასე ვთქვათ, ჩამოვაცილეთ ეს ტვირთვი მასწავლებლებს და ნებისმიერი მათთვის სასურველი, ასე ვთქვათ, მტკიცებულების ატვირთვის შესაძლებლობა მივეცით და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიახლე, შემფასებელი კომისია გახდება ინკლუზიური. აი ვინ არის ეს შემფასებელი კომისია? ბარემ ესეც ჩემი შემდეგი კითხვა არ, ვინ აფასებს და როგორ აფასებს ამ ყველაფერს? კი, ესეც იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი და აქ სრულ გარანტიას ვაძლევ ყველა მასწავლებელს, რომ პროცესი იქნება სრულად გამჭვირვალე, სრულად ინკლუზიური და ობიექტურობის მაღალი ხარისხით გამორჩეული და რას ნიშნავს ეს? მოწვეულები იქნებიან კომისიაში, ბუნებრივია, როგორც სისტემის შიგნიდან, ასევე სისტემის გარედან სხვადასხვა შემადგენლობა, ამიტომ აქ არ იქნება მხოლოდ რომ რაღაც ცენტრალიზებულად სამინისტროს წარმომადგენლები იქნებიან ამ კომისიაში, რომელიც თავის მხრივ ბუნებრივია ობიექტურობის მაღალ ხარისხს აჩვენებს და კიდევ ერთი და მნიშვნელოვანი ეს არის აი ამ პროცესში, ამ ეგრეთ წოდებული პორტფოლიოს შექმნის და წარმოდგენის პროცესში განათლების სამინისტრო, კერძოდ მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი სრულ მხარდაჭერას გამოუცხადებს. დაწყებული იმტკიცებულებების შექმნის დახმარებაში, შემდგომ პორტფოლიოს ატვირთვაში, დამხმარე კონსულტაციებში და სერვისებში დღეიდან გადაერთვება მთლიანად მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრი ამ სერვისებზე და ყველა მსურველს, ყველა დაინტერესებულ ადამიანს რა თქმა უნდა უფასოდ შევთავაზებთ ამ სერვისს, რომ ეს პროცესი მათთვის იყოს მოქნილი და პირველ რიგში ორიენტირებული ხარისხზე, ხარისხის განვითარების დადასტურებაზე, რის შემდგომაც ჩვენ მივიღებთ და კომისია პირველ რიგში მიიღებს იმ ობიექტურ გადაწყვეტილებას, რაც ნიშნავს მასწავლებლებისთვის სტატუსის ამაღლებას. აი უკავშირი თუ ქონდათ ამ გადაწყვეტილებების შემდეგ პედაგოგებთან, თუ არის ცნობილი რამდენად ესე ვთქვათ დაკმაყოფილება ფილებული ეს პრობლემა, რომელიც მათ გარკვეულწილად აწუხებდათ პორტფოლიოს შედგენის ვადებთან დაკავშირებით? ძალიან კარგი გამოხმაურება აქვს ამ გადაწყვეტილებას, რაც აქამდე მე მომივიდა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით მასწავლებელთა კორპუსში, ვინაიდან ყველა ინდივიდუალური თუ სხვა ჯგუფის ინტერესები გავითვალისწინეთ. ერთადერთი აი გადაწყვეტილების მთავარი საფუძველი ყოველთვის არის და იქნება ჩემთვის, ეს არის სრულად იქნება სისტემა მობილიზებული და ორიენტირებული მასწავლებლების ინტერესების დასაკმაყოფილებლად. ერთადერთი,
რის კომპრომისებს ჩვენ არ დავერწავალთ, ეს არის ხარისხი. შესაბამისად, რაც ჭირდება სწავლასწავლების ხარისხის, უკეთ უზრუნველყოფას და ჩვენი შულებისთვის უკეთესი განათლების შექმნას, აი ამის საფუძველზე იქნება ნებისმიერი გადაწყვეტილება მიღებული პირველ რიგში მასწავლებლების ინტერესების გათვალისწინებით. დიდი მადლობა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი გიორგი ამილახვარი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.